გამარჯობათ ხალხნო, მე ვარ აკებსტარტი, Discord-ში არიან ნიკა სტოპი, კოკა სტარი და გრიგალა სეთინგი, სფაროუ მეკობრე. ეკრანს გაგვიზიარებ. USD გვაქვს, ეკრანს გავაზიარებ, ეს გართობის წესია და ერთად უკეთესია, რავი, ნუ გააჩნია სიტუაციასაც რა. ესე იგი, Canon event-ით ვიწყებ მე თავის თასში, ლარნახევრად. დავაი. რამე ისეთი არ არის ბონუსს რო პირდაპირ ცოტა მოვიხოდეთ. კაი, დავაი, ერთი ვცადოთ ესე. ეს დააგდებს ძმა. ეს დავარდა ძმა. ეს ჩვეულებრივ არა გთხოვ. არა. რა ფონჩერშია ნელა და კაი. <clears throat> დავაი, მითხარით რა გინდათ და გაგიხსნით. უი, მართლა ხალხო. ცკ პრო გაჩნდა, კაი. ფიქემების ვიდეო ამის წინა ვიდეოში ფიქემების ვიდეო დაიდო. Dragon Lore თამაშდება, რითიც შეგიძლიათ ჩვეულებრივ მანქანა იყიდოთ, რავი. შემთხვევით თუ გაუვარდა და თქვენ რენდომად მოიგეთ, ფიქემების ტარდება, აღწერაში ლინკი იქნება, მაგ ლინკიდან გადადით, შეავსეთ ფიქემები, ფიქემი არის მეიჯორის კამანდები ქაუნთერის, ვინ მოიგებს რაღაცეები უნდა გამოიცნოთ, უფასოდ და შეიძლება Dragon Lore მოიგოთ, რომელიც ღირს 16 USD. კ. ო, 16 არ არის ცოტა მექ. დავაი, მითხარით, აბა. კაი, მოდი მე ვიტყვი მე მაგას ვაპირებდი და ბარემ მოდი მე მეცვლებოდეს. ხმას არ იღებენ და ჩემი ხმა არ ისმის? ისმის, მაგრამ ვგზავ რაღაც. ხო და მაგას ვაპირებდი ეხა რომ მეთქვა და. მიდი ბიჭო! ბატონო. კაი, კიდე 5x და ეხლა მინდა აი აქეთ. აი ეს რა სკინია? პრინც. ეს არის პრინცი და არის თან Battle Scarred და ჩემი დედა. არც აქეთ იყო, არც იქ. მითხარი აბა ნიკო, შენ ჯერ 10 ცალი სკ პრო. 10 სკ პრო ცოტა ხო არ გეძვირება. სკ პრომ შეიძლება გაიქსროლოს. ხდება ხოლმე ეგეთები. იცის ხოლმე. ოპ! შეეძლო არ. დავაი. რეპეტე? მიდი ბიჭო. კაია. რამდენია? თავისი არა. არა. არ ღირს ეგეთი ძვირი. უფრო ძვირი მახსოვდა ეგ. კაი, გრიგალა გასულია. გრიგალი გასულია. დავაი, მოდი ეს. სფარო? სფარო არ ლაპარაკობს და არა, ეტყობა რა. ვაიმე! აი რა. ვიცი. ხუთი და აქ. ეგ კარგი დანაა თან. დავაი, ეგაა ჩვენია. ჩვენია. თუ რაღაც სასწაული არ მოხდა. კი. ვაიმე ჩემი მეთქი არ გააგდო ამის დედა ვატირე. კაია, ძლივს პირველი ჩაიფიქრეთ ხალხო. დავაი, მითხარი. სფარო აქ ხარ? მეტყვი? ფიქრობ. აი, ბექა. მითხარი, დავაი. ავე, ჯუჯუცუ გახსენე ერთი, თუ არის ისო. ჯუჯუცუ არის, მაგრამ სხვა სახელი ქვია ეხა. ჯუჯუცუს ქვია ჯუჯუცუ ქვია ისე, არა, აი Honored One. დავაი. ჯუჯუცუც მაგარი იყო ადრე. არადა. ძალიან მაგარი იყო, მაგრამ მერე ეტყობა ბევრი ხსნიდა ძალიან და მერე გააფუჭეს მაგრად. დავაი. 5x და შენ მითხარი საით. აი ზუსტად მითხარი სად გინდა და დავასვავ იმენა. მარჯვნივ იყოს. საათი მითხარი იმენა რა? რავი, სამ საათზე. ესე? მოიცა? ხო. ესე. მჰმ. ოპა. რაღაც ტაქტიკა აქვს ფაროას. ვაიმე, ჩვეულებრივ აგდებდა? არა, არ აგდებდა ჩვეულებრივაც. არ აგდებდა. კაი, მითხარი ცოცარ. კი ბატონო, აი overtime-ი ერთი ცალი. ან ორი ცალი. რაღაც მიყურებს ორი და რაღაც აი ისეც არ ისვრის რა. აი ხორციანს ვერ ისვრის რა. რაღაცა ჩაქაფულებია. ოღონდ იმის კი არა ეს. ჩაქაფულები არის, ოღონდ იმის ჩაქაფული. და სულ და არა ბიჭო, რა ცოტა. რა ქვია? სოიოს ჩაქაფულია. აუ, სულ მაღლა არის შეჩემა? რანაირად შეანელ, რატო? კაი, ნიკუშ. კაი, მეიჟორი გახსენი? This is მეიჟორი. ორი ცალი. ხო, რაღაც არ ჩაგვითვალა მგონი? ხო, რაღაცა. რაღაცა მოხდა. ვაიმე? ხო. კი, კი. კაი, ხო რა. ბიჭო, მე მგონი არ გამოაკლა და. ხო, მეც მაგას დავაკვირდი. აი ეხა გამოაკლა. აი ეხა გამო. ვა, ესეთი რამე პირველად ვნახე დედას გეფიცე. კაი. მოდი ბეთლი გავაკეთოთ. კაი, ეგ უნდა მეთქვა რა. კი ბატონო. დავაი. კაი, მითხარით ყუთები, რაც გაგისწორდებათ და ჩავამატებ. ორი მეიჟორი ჩააგდე. ორი მეიჟორი, მითხარი აბა კოკა. აი ეს ზემოთ რო იყოს სულ მარჯვნივ. ეს? ხო. სამი ცალი. მითხარი აბა ისა. სპაროუ. რომელი ყუთი გინდა? სპაროუ უყურებს რბოლებს. რა რბოლებს? იმას ფორმულა 1-ს უყურებს მე მგონი. სპაროუ, ვინც არ იცით ხალხო, არის ფორმულა 2-ში რა და შემდეგ წელს დიდი იმედი გვაქვს, რომ ფორმულა 1-ში ვიხილავთ. იასპარეზებს, კი, სპონსორებს თუ დავითრეთ, გაგვისწორდება. დავაი. ეს მოვიგოთ და ფორმულა 1-შიც გავუშვებთ რა. ეხა იმედია მაგებაზე ვართ, ხო? კი, რა თქმა უნდა. მიდი რა ბიჭო, რაღაცა ერთი და ოპ! კარგი დაწყება. ჩაგდებული ანკესია და მეუფლა აგრესია იყო ეს. კაია, კაია. იქეთაც თან კაი გუშებია გავა. კაია, კაია, ყაყე ვიბახები. კარგია. ერთი ექსკლუზივი აქ, გემუდარები. სვეტში, ბიჭო, ოღონდ ჩვენ. ვახ, ჩემ. ოპ! შენი დედა ვატი. ექსკლუზიურად. ვახ, ბიჭო, ეს აუ, ძალიან ძველი კიდე კაი. ექსკლუზივი. მიდი, მიდი, დავაი, ეხა უნდა გაისროლოს, ეხლა არის მთავარი. მიდი, ბიჭო. ექსკლუზივი გთხოვ, გთხოვ. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე რამ გეხვეწები. არა, შენი დედა ვატირე, რა გააკეთე. აქეთ ექნა ეგ. არა უშავს. აუ რა და კაი ფული იყო რა. ხალხო, აღწერაში იქნება ლინკი, რომლითაც შეგიძლიათ ჩემი დამატებითი პრომოთი ისარგებლოთ 7% ემატება და აღწერაში მეორე ლინკი იქნება, რომლითაც ფიქემს შეავსებთ და მონაწილეობას მიიღებთ Dragon Lore-ის გათამაშებაში. შემდეგ ვიდეომდე.